გამარჯობა BMG-ის გუნდი წარმოგიდგენთ საქმის კურსს, რომელსაც ბერკა ბაციკაძე გაუძღვება. გვიყურებთ პირველად და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის ერეთის და ციტრუსის საშუალებით. სტუდენტები გერმანიაში ფრენების დანიშვნის მოთხოვნით ამ წუთებში კანცელარიასთან აქციას მართავენ. ისინი გერმანიაში ეგრეთ წოდებული საზაფხულო არდადეგებზე სამთვიანი დასაქმების პროგრამაში მონაწილეობისთვის ავიარეისების დანიშვნას ითხოვენ. ახალგაზრდები პრემიერ-მინისტრს საკითხი დაინტერესებისკენ მოუწოდებენ. ელენე გოგბერაშვილი გვერდება ადგილიდან პირდაპირ ეთერში. ელენე, გამარჯობა, გისმენთ. Diagbeka სტუდენტები ამ წუთებში იკრიბებიან მთავრობის კანცელარიასთან. აქცია უშუალოდ დაიწყება 14 საათზე. როგორც უკვე აღნიშნე, ისინი ითხოვენ და კონკრეტულად მიმართვას ავრცელებენ პრემიერ-მინისტრის სახელზე, რომ მათ შეძლონ უახლოეს მომავალში გერმანიაში გამგზავრება იმისთვის, რომ სამთვიანი არდადეგები გამოიყენონ დასაქმებისთვის. მათ შესაბამისი, ასე ვთქვათ, დოკუმენტაცია უკვე გააჩნიათ და ამ მოთხოვნით მათ უკვე მიმართეს ეკონომიკის მინისტრს ნათია თურნავას, ასევე მათი მიმართვა გაიგზავნა პარლამენტში დარგობრივ ეკონომიკის კომიტეტში. ასევე წერილი მიიღო დამოუკიდებელმა დეპუტატმა ლევან კობერიძემ და იქიდან გამომდინარე, რომ მათ ამ აქტივობას ჯერჯერობით არანაირი გამოხმაურება არ მოჰყოლიათ, თავად ეკონომიკის სამინისტროს მხრიდან მათ გადაწყვიტეს, რომ უშუალოდ აქცია გამართონ და მიმართონ პრემიერ-მინისტრს გიორგი გახარიას დაინტერესდნენ მათი საკითხით. უფრო დეტალურად თუ რას ითხოვენ სტუდენტები, ამის შესახებ უშუალოდ აქციის ორგანიზატორისგან შევიტყობთ ინფორმაციას. რუსუდან ჯაფიაშვილი იმყოფება ჩვენთან ერთად. რუსუდან, კიდევ ერთხელ რომ განმარტოთ მაყურებლისთვის, რა არის თქვენი მთავარი მოთხოვნა? რას ითხოვთ და რატომ მოხვედით დღეს მთავრობის კანცელარიასთან? მოგესალმებით. როგორც უკვე იცით, არაერთი აქცია ჩაატარეს სტუდენტებმა კანცელარიასთან. ჩვენ დავწერეთ ასევე პეტიცია, შევაგროვეთ ხელმოწერები, ასევე ეკონომიკის სამინისტროს გაუგზავნეთ ჩვენ წერილი, ღია წერილი ხელმოწერებით, მაგრამ არანაირი გამოხმაურება არ მოყოლია ამას. დღეს უშუალოდ აქ მოვედით და 2 საათზე მოვლენ ძალიან ბევრი სტუდენტები და ვითხოვთ და მივმართავთ პრემიერ-მინისტრ ბატონ გიორგი გახარიას, რომ გვერდით დაუდგრენ ამ სტუდენტებს, რომლებსაც უკვე მე ხელში მიკავია მოწვევები, რომლებსაც უკვე აქვს 14 ივლისიდან მოწვევები და სჭირდებათ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი არის რეგულარული ფრენების აღდგენა. კარგი იქნება თუ ერთ-ერთი ესეთი დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია ვიზაირი დაბრუნდება საქართველოს ბაზარზე და ვითხოვთ ამას. ჩვენ როგორც თქვენ აღნიშნეთ, 3 საათზე გვაქვს ბატონ ლევან კობერიძესთან, პარლამენტის დეპუტატთან ასევე შეხვედრა, რომელმაც დაუშვა სტუდენტებისთვის საშვები და ვნახავთ რა ინფორმაციას მივიღებთ და რა დახმარებას მივიღებთ ჩვენი მთავრობისგან. კი ბატონო, როგორც მე მაქვს ინფორმაცია, თქვენ უკვე გელოდებიან გერმანიაში, უშუალოდ ვეკოს მიმართავ, რა ტიპის, ასე ვთქვათ, კომუნიკაცია იყო აქამდე უშუალოდ მთავრობასთან, კიდევ ერთხელ რომ აღვნიშნოთ და დამსაქმებლებისგან რა ინფორმაცია გაქვთ? ბოლო ვადა როდის არის, რომ თქვენ მოახერხოთ, რომ ჩახვიდეთ გერმანიაში და წარდგეთ დამსაქმებლების წინაშე? მოგესალმებით პირველ რიგში. ბოლო ვადა იყო დღეს, 14 ივლისს, როდესაც ჩვენ უნდა ვყოფილიყავით გერმანიაში. სტუდენტების ნაკადი, რომლებიც რა თქმა უნდა ვერ წავედით, იმიტომ რომ რამდენიმე დღის წინ გავიგეთ სასიხარულო ინფორმაცია, რომ აღდგა ფრენები, მაგრამ ძალიან ძვირია ბილეთები, ამას შეგვიშალა ხელი და ჩვენ გვინდა რომ დაბრუნდეს დაბალბიუჯეტიანი კომპანია ვიზიარი, რადგან ძალიან ხელმისაწვდომ ფასებში ყიდულობდით ყოველთვის სტუდენტები ბილეთებს და დღეს გვაქვს პარლამენტში შევდივართ, ჩვენ და უნდა შევხვდეთ მათ და ჩვენ მივმართავთ პრემიერს გიორგი გახარიას, თხოვნით რომ დაგვეხმაროს სტუდენტებს, რადგან წავიდეთ გერმანიაში უახლოეს მომავალში. ჩემმა მასწავლებელმა რუსკას მუდმივად აქვს კონტაქტი გერმანელ დამსაქმებლებთან და მისი დამსახურებით ისინი კვლავ გველოდებიან ჩვენ, ანუ ვადის ძალიან ცოტა ხნით გადაწევა შეგვიძლია, მაგრამ უახლოეს მომავალში უნდა მოხდეს ამაზე აქცენტის გაკეთება, რომ ხელმისაწვდომი გახდეს ბილეთების ფასები სტუდენტებისთვის. რა ტიპის ხარჯები გაქვთ გაწეული უკვე ამის შესახებაც რომ მოგვაწოდოთ ინფორმაცია? დიახ, ანუ ხარჯები ჩვენ გვაქვს ბინანაქირავები გერმანიაში, ჩვენ ბილეთები გვაქვს მხოლოდ საყიდი, ასევე გვაქვს გადაახდილი აგენტის მომსახურების თანხები. ჩვენ გველოდებიან იქ, გვაქვს გაკეთებული პასპორტები, რა თქმა უნდა ეს უშუალოდ რაც საჭიროა მოგზაურობისთვის ზოგადად და ანუ ჩვენ ბილეთები გვაქვს მხოლოდ საყიდი, რაც უკვე ძალიან ძვირია და ჩვენ ხარჯებთან დამატებით ეს უკვე აღემატება სტუდენტურ შემოსავალს, სტუდენტურ წყაროებს, ასე ვთქვათ, ყველაფერს აღემატება, იმიტომ რომ აუცილებლად
შესაძლებლად უნდა აღდგეს დაბალბიუჯეტიანი ფრენები. კი ბატონო. რუსკა, შენკენ გადმოვალ კითხვით, რამდენი სტუდენტი არის თქვენს მსგავს სიტუაციაში და მაინტერესებს ეკონომიკის სამინისტროს და მინისტრის სახელზე გაგზავნილ წერილს თუ მოყვა რაიმე ტიპის რეაგირება მათი მხრიდან. უშუალოდ ჩვენ წელს ყავდა 500 სტუდენტი და 300 სტუდენტი ყავდა 500-ის გარდა მომლოდინეთა სიაში, რომლებიც ველოდებოდით ადგილების რაოდენობას. ანუ საერთოდ ჯამში ყავდა 800 სტუდენტი. თუმცა ჩვენ გვაქვს აქტიური კონტაქტი ქუთაისელ დამსაქმებლებთან, რომლებსაც ყავს უამრავი სტუდენტი და დამერწმუნეთ 3000-4000-ზე მეტია უკვე რაოდენობა. კიდე მინდა ერთი აღვნიშნო ის, რომ ჩვენ ვრეკავთ სასაზღვრო პოლიციაში, ვრეკავთ საგარეო საქმეთა სამინისტროში და ყველა ოპერატორი ამბობს სხვადასხვა ინფორმაციას. ანუ კარგი იქნება თუ ეს ოპერატორები გადამზადდებიან, ან დაატრენინგებენ, რომ ერთი სახის ინფორმაცია გასცენ, იმიტომ რომ როცა დარეკავ, ორი ოპერატორი გეუბნება პოზიტიურს, სამი ოპერატორი გეუბნება ნეგატიურს და ანუ სტუდენტები არიან დაბნეულები. და ბოლოს რაც მინდა გითხრათ, მინდა დიდი მადლობა გადავხადო TV პირველის შემოქმედებით ჯგუფს, რომ აქტიურად აშუქებენ ჩვენს პრობლემებს და ყველა სტუდენტის სახელით გიხდით უდიდეს მადლობას. მადლობა. როგორც თქვენ უკვე მოისმინეთ, სტუდენტები მიმართავენ პრემიერ-მინისტრს გიორგი გახარიას დაინიშნოს უახლოეს პერიოდში ჩარტერული რეისები გერმანიის მიმართულებით და სტუდენტებმა შეძლონ იქ ჩასვლა და ზაფხულის არდადეგებზე დასაქმების პროგრამაში მონაწილეობის მიღება. როგორც უკვე მოისმინეთ, ისინი დღეს შეხვდებიან მათ შორის პარლამენტის დამოუკიდებელ დეპუტატს ლევან კობერიძეს. ვნახოთ როგორ დასრულდება ეს შეხვედრა. მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებთ, რომ ამ სტუდენტების უკან დგას ასობით სტუდენტი, რომელიც გერმანიაში უნდა წავიდეს უახლოეს პერიოდში და მათ გერმანიაში დამსაქმებლები ელოდებიან. მადლობა ელენე გოგბერაშვილს ინფორმაციისთვის. იმედია ეს აქცია იქნება შედეგის მომტანი და კონკრეტული შედეგები დადგება ამ აქციის შემდეგ სტუდენტებისთვის, რომლებიც დასაქმების პროგრამით მიდიან გერმანიაში. მადლობა ელენეს და განვაგრძობ ჩვენ საქმის კურსს. ივნისის თვეში თბილისში ბინების ტრანზაქციების ბაზრის 70% აღდგა. ამის შესახებ კოლიერსის კვლევაშია ნათქვამი. კვლევის მიხედვით თბილისში 2020 წლის ივნისის თვეში 2117 ბინის ტრანზაქცია განხორციელდა, რაც წინა თვესთან შედარებით თითქმის 2.5-ჯერ მეტია. 2019 წლის ივნისის თვესთან შედარებით ტრანზაქციების რაოდენობა 31%-ით, ხოლო ბაზრის ღირებულება 37%-ით არის შემცირებული. ტენდენცია ივლისშიც გაგრძელდება, რაც ნაწილობრივ განპირობებული იქნება ივლისში ამოქმედებული სახელმწიფო სუბსიდირების პროგრამით განმარტოვენ კომპანიაში. მათივე შეფასებით, მოკლევადიან პერიოდში მოსალოდნელია ტრანზაქციების შემცირება განსაკუთრებით ტურისტულ არეალებში, როგორიცაა ბათუმი, ბაკურიანი, გუდაური. გარდა ამისა, კვლევაში ნათქვამია, რომ მოსალოდნელია ფასების მნიშვნელოვანი შემცირება, როგორც გასაქირეებელ, ისე გასაყიდ ქონებაზე. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე არჩილ თალაკვაძე ირწმუნება, რომ ელექტრონული კომუნიკაციის შესახებ კანონპროექტში დაიგმნილ ცვლილებებზე სექტორთან სამუშაო პროცესი მიმდინარეობს, როგორც თალაკვაძემ ბიუროს დღევანდელ სხდომაზე თქვა, ყველა ცდილობს მაქსიმალურად კონსენსუსური ცვლილებები იქნას მიღებული. ევროპული საქართველოს წევრი სერგი კაპანაძე კანონპროექტს მკაცრად აკრიტიკებს და ამბობს, რომ არც ის ესმის თუ რატომ განიხილავს პარლამენტ ინიციატივას დაჩქარებულად, მით უმეტეს მაშინ, როცა კანონპროექტის საბოლოო ვერსია არ არსებობს. პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტი გადაიქცა მთავრობის ბოროტი განზრახების პარლამენტში გამთრევ სტრუქტურად. ამის შესახებ პარლამენტის ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე რომან გოცირიძემ ბიუროს სხდომაზე განაცხადა, ის ფიქრობს, რომ ბოლო პერიოდში აღნიშნულ კომიტეტზე განხილული 3 კანონპროექტი, რომელიც ეხება კონკურენციას, ენერგეტიკას და კომუნიკაციებს, პარლამენტიდან უნდა გაიწვიოს. სად არის დარგობრივი კომიტეტის ხელმძღვანელი? ეს კომიტეტი გადაიქცა მთავრობის ბოროტი განზრახების პარლამენტში გამთრევ სტრუქტურად. კომუნიკაციების შესახებ კანონი, ვიცით რა ხდება, ენერგეტიკის შესახებ კანონი 5%-იანი წილის გაყიდვა უნდა შეუტახდე ნარმანიას, მაგრამ დაგვავიწყდა მესამე. რატომ არაფერს ამბობთ იმის თაობაზე, რომ ბატონმა კაკულიამ შემოიტანა საკანონმდებლო ინიციატივა, რომელიც მიიღეთ თქვენ საშინელი კანონი ბიზნესის დატერორების, დაჯარიმების, აი აგერ მაქვს ამოწერილი. ბრუნვის 5%-ის დაჯარიმება შეუძლია ანტიმონოპოლიურ სტრუქტურას. რისი ანტიმონოპოლიური სტრუქტურა და რომელი დევნა და რამე აწარმოე ჯერ მერე რომ რაღაც იმაზე კონკურენციაზე იფიქრო. კიტრი და პამიდორი შემოგვაქვს. რა კანონი შემოაქვს დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტს ბატონ კაკულიას? რა კანონს დაუჭირეთ მხარე თქვენ პირველი მოსმენით? იცით რა ჯარიმები წერია ამაში ამ კანონში? 100 მილიონიანი ბრუნვის კომპანიას რომ 5 მილიონს რომ აჯარიმებთ და რის გამო? ანტიმონოპოლური სამსახური რომ არაფერს აკეთებს
და არ გვსმენია მისი საქმიანობის შესახებ, ბედნიერი უნდა ვიყოთ. აი ესე თქვა სამსახური, რომელიც აგერ ყველა დღეულობენ ხელფას და მართლა სადღაც შესაძლებელია კვლევები მაინც ეკეთებინათ, აგერ გარიგებები რო ხდება მართლაც კარტელური ბენზინის იმპორტში და ასე შემდეგ, მაგრამ ჯანდაბას ჯობია იყოს აი ასე უსაქმურად, ვიდრე აღჭურვო აი ამ უფლებებით. ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას პოსტკრიზისულ გეგმაზე და სტრატეგიაზე, რაც მოიცავს ძალიან კომპლექსურ ღონისძიებებს, როგორც მაკროეკონომიკურ, ისე ფისკალურ და რაც მთავარია სექტორულ ნაწილში, რაც თავის მხრივ ინვესტიციების ახალისებას ითვალისწინებს და ამ კუთხით ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი სიახლე გვექნება. ამის შესახებ ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავმა მთავრობის ადმინისტრაციაში გამართული შეხვედრის შემდეგ განაცხადა, სადაც საერთაშორისო ეკონომისტებმა ვიდეო კონფერენციის ფორმატში გლობალური პანდემიის და მის შემდგომ პერიოდში საქართველოს ეკონომიკაზე სექტორული პრეზენტაცია წარადგინეს. მინისტრის შეფასებით მნიშვნელოვანია, რომ პრეზენტაციის სექტორულ ნაწილში ასახულია ხელისუფლების წინადადებები. ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას პოსტკრიზისულ გეგმაზე, პოსტკრიზისულ სტრატეგიაზე, რაც ითვალისწინებს ძალიან კომპლექსურ ღონისძიებებს, როგორც მაკროეკონომიკური, ისე ფისკალური და რაც თავარია სექტორულ ნაწილში, რაც თავის წილ ითვალისწინებს ინვესტიციების ახალისებას და ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი სიახლე გვექნება ამ კუთხით. ასევე მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გვეხმარება ამერიკის შეერთებული შტატების პროგრამა USAID, რომლის დახმარებით მხარდაჭერით და დაფინანსებით ხორციელდება საერთაშორისო ექსპერტების ჩართულობა და აი მათი პრეზენტაცია სექტორულ ნაწილში ჩვენ მოვისმინეთ. კარგია, რომ ბევრი ჩვენი წინადადება არის ასახული და ხედავთ, რომ ძალიან კარგი ხარისხის დოკუმენტი გვექნება საბოლოო ჯამში. დღეს შედგა ძალიან საინტერესო პრეზენტაცია, სადაც უცხოელმა ექსპერტებმა წარმოადგინეს თავისი ნამუშევარი, განხილული იყო ბევრი სექტორი და თქვათ იგივე რეკომენდაციებით, რა ნაბიჯები უნდა გაატაროს ქვეყანამ, რომ თქვათ უფრო წაახალისოს წარმოება ქვეყანაში და ასევე მოიგრძნოს FDI. ამ ეტაპზე იყო ძალიან ბევრი იდეების გაცვლა. ჩვენ მივიღეთ ეს პრეზენტაცია და ალბათ დავაკომენტებთ კიდევაც და არა მარტო გალტენთან გარდა, მაგრამ სხვა საკონსულტაციო კომპანიები ვინც დღეს იყო, ჯამში ძალიან პოზიტიური საღამო იყო, იმიტომ რომ რეალურად ხედავთ, რომ ღიაობაა ამ ასლთა გასვლას თავარია. ასე რომ რეზულტატზე ჯერ ძალიან ნაადრევია საუბარი, თუმცა თუ პროცესი ძალიან პოზიტიურია. საქმის კურსი ამით დასრულებულია. წინგელი დღის ამბები 14 საათზე ჩვენ საღამოს შევხვდებით ერთმანეთს 17 საათს და 35 წუთს.